David Kirkitadze, ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერია, ჩვენი პირველი სტუმარი. Მოგესალმებით, ბატონ დავით, მადლობა მობრძანებისთვის. ბატონ დავით, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ამ თემით უნდა დავიწყოთ. ეხლა სუსისგან წინა საარჩევნოდ ჩვენ შეჩვეულები ვართ, რომ ხალ სახელმწიფო გადატრიალების საქმეზე ხან 1000 გვარი სხვა და სხვა გვარი ინტერპრეტაციით იწყებენ ხოლმე გამოძიებებს, მაგრამ ის რაც დღეს გავრცელა სუსმა ეს განცხადება. Როგორ ფიქრობთ, რა საფრთხეებს გრძნობს, ხედავს, ან იცის ქართულ მაოცნებამ და რა საფრთხეების პრევენციას ცდილობს ამ გზით? Მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის, მიესალმებით ტელემაყურებელს. Ფაქტია და ეს არაერთხელ დადასტურდა, რომ სუსიდან, პროკურატურიდან, სხვა სახელმწიფო უწყებებიდან ინფორმაციები ჟონავს გამოდის და ნახულობს დღის სინათლეს და ბუნებრივია არც ეს შემთხვევა არ იქნება გამონაკლისი, თუ მსგავსი რამ იხილა ჩვენმა საზოგადოებამ. სუსი, ისე როგორც სხვა სახელმწიფო უწყებები, რომ იყვნენ დაკავებული იმ საქმიანობით, რა საქმიანობაშიც მათი სახელმწიფო უხდის არც თუ ისე მცირე ანაზღაურებას, ეს ჩიში არ ექნებოდათ. ისინი ბუნებრივია დაკავებული არიან უკანონო მოსმენით, თვალთვალით, უკანონოდ შედგენილი კრებსებით, რომელიც უხილეთ უკვე აქამდე საზოგადოებამ და სუსთან გამოვიდა. Robiqlen dakavebuli im kanonieri khmedebit da uplevmoslevet rats mat evalebat sheshinebuli ar eknebodnen bunebrevia dges mat aqs obyekturi saputzveli rom iqnen sheshinebulni imitom rom isedats khun kargat vitsit sakartvelos khelisuflebis damokidebuloba rogoria rusettan da ram chidro urtiertobebi da kavshirebi akt mat isedats khun kargat vitsit chveni khelisuflebis მართველი პარტიის ლიდერების დამოკიდებულება რა არის მართლმადიდებლურ ეკლესიასთან, რიგ მაღალ იერარქებთან ეკლესიაში, რომლებიც პატიოსნად ემსახურებიან ჩვენს ქვეყანას და რელიგიის გამტკიცებას ქვეყანაში. ისაც ხომ კარგად ვიცით, რა დამოკიდებულებაა ხელისუფლების შტოების მიმართ, როგორ უთხრიან ძირს ისინი ერთმანეთს და ამით ძირს უთხრიან საბოლოო ჯამში ქართულ სახელმწიფოებრიობას. Სწორედ ამაზე იყო სუსის განცხადებაში. Შეიძლება საუბრობდნენ ისინი მაგალითად ბიძინა ივანიშვილზე, ხო? Შეიძლება რომ რაღაცა ამ მიმართულებით კონდეთ კონკრეტული ჩანაწერები. Ხო, ეს ვერსიების დონეზე განვიხილავთ ჩვენ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ დაზუსტებით არაფერი არ ვიცით, მაგრამ ის რომ ხელოვნური ინტელექტის თუ სხვადასხვა ტიპის ტექნოლოგიების გამოყენებით მაგალითად დასავლელ პარტნიორებზე რასაც ამბობენ, ამაზე უარესი ურთიერთობა რაღა უნდა იყოს, რაც უკვე არის, მაგრამ აი ბიძინა ივანიშვილზე თუ ამბობენ რაღაც ისეც, რაც ქუხარეტარს არ შეესაბამება, მაშინ ხო ეს ადამიანები ფარისევლები არიან და ბუნებრივია მსგავსი შეიძლება არსებობდეს კიდევაც. თან ეხლა სუსის მოქმედმა მაღალ ჩინოსნებმა კარგად იციან, კარგად უწყიან, რომ მათი უწყებიდან ხმაურით წასულია არაერთი პიროვნება, ერთ-ერთი მათ შორის სასჯელსაც იხდის საპატიმროში და ის იყო ძალიან მაღალ ჩინოსანი და მოადგილე იყო სუსის. ასევე ძალიან საეჭოდ დაემთხვა მთავარი პროკურორის გადადგომა საეჭო გარემოებებში და ასევე უამრავი ადამიანი, რომელიც დაკავებული იყო უკანონო თვალთვალით, უკანონო დავალებების შესრულებით, მათ მძიმე სოციალური პირობების გამო მოუწიათ ქვეყნის დატოვებაც და არაერთი ჩაბარდა სხვადასხვა ქვეყანას სხვადასხვა მოტივაციით. ესეც არის. თუმცა ვნახოთ ამაზე საუბარი. Ამას საუბრით, მოდით არ დავკარგოთ დრო, ძვირფასი დრო თქვენი და არ დავღალოთ მაყურებლები. ყველამ კარგად ვიცით უკვე ვისთან გვაქვს საქმე, სუსის, პროკურატურის, სხვა საგამოძიებო უწყებების ხარეთ. ესენი არიან არა ჩვენი ქვეყნის პატრიოტები, არამედ ერთი ადამიანის მსახურები და ის ერთი ადამიანი ემსახურება ჩვენი ქვეყნის მტერს, მტერს სახელმწიფოს, რომელსაც არ სურს არ ჩვენი სახელმწიფოებრიობა, არ ჩვენი ეკონომიკური განვითარება, არ ჩვენი წარმატება და ამ სამწუხარო რეალობაში ვართ. მაგრამ რაც არის ძალიან კარგი, ეს ძალიან მალე დამთავრდება. ხო, აი რეალურად ბატონ დავით, ეს შიშებიც, თუნდაც აი ეს განცხადება, ან ის განცხადებები, რასახითაც აკეთებდა დღეს კომენტარს ირაკლი კობახიძე და სხვა შორის შალვა პაპუაშვილმაც დაახლოებით იგივე გაიმეორა, რომ ესო კიდევ ერთხელ გვიმყარებს ეჭვს, რომ მზადდება 2020 წლის სცენარის გამეორება და არჩევნების შედეგების არაღიარების ყალბი საბაბის შექმნაო. პრაქტიკულად ხო რეალურად ერთ შიშთან მივდივართ, ეს არის ძალაუფლების დაკარგვის შიში, რაც ყველა მათგანის განცხადებები ვიდან თუ მოქმედებებიდან ძალიან კარგად ჩანს. Როგორ ფიქრობთ, ბიძინა ივანიშვილი, აი მაგათეთ გუშინ ქონდა ზუგდიდში გამოსვლა, ბიძინა ივანიშვილი ნელ-ნელა ეგუება იმას, რომ მან უნდა დათმოს ხელისუფლება თუ არჩევნების მოახლოებასთან ერთად პირიქით ის უფრო მეტად ემზადება იმისთვის, რომ არ დათმოს ძალაუფლება? Ადრე თუ გვიან აბსოლუტურად ყველა ხელისუფლებას მოუწევს, რომ წავიდნენ ძალაუფლებიდან და დღეს საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენელთა პანიკური შიში იმისა, რომ ისინი
გადავლენ ოპოზიციაში ეფუძნება ერთადერთ რამეთ. Მათ იმდენად დიდი დანაშაულებები მიუძღვით ჩვენი სახელმწიფოს, ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ხალხის მიმართ, რომ აი ესე ძალიან ეშინიათ ძალაუფლების დაკარგვით. Ისინი ყოველდღიურად ჩადიან ღალატს, ამ ქვეყნის ღალატს, ოდესაც წინ ეღობებიან საქართველოს ევროპულ გზაზე. Ისინი ყოველდღიურად ჩადიან ღალატს, ოდესაც თანამშრომლობენ ძალიან მჭიდროდ ჩვენს სახელმწიფოებრიობის მტერ ქვეყანასთან, რუსეთთან. Ეს მათ გათვისნობიერებული აქვთ, ისინი ყოველდღიურად ჩადიან ღალატს, ოდესაც უკანასკნელ ლუკმას, უკანასკნელ თეთრებს უღებენ ჯიბიდან ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს, რომლებსაც აიძულებენ შემდგომ რომ დატოვონ ეს ქვეყანა. Ისინი ყოველდღიურ დანაშაულს ჩადიან და აი ამიტომაც არის გამოწვეული პანიკური შიში მათი მხრიდან ძალაუფლების დაკარგვისთვის. ვიყავით ხელისუფლებაში, ვართ ოპოზიციაში, არ ქონია პანიკური შიში, აქავართ დღეს და ვესაუბრებით საზოგადოებას. Რატომ ეშინიათ ესე ძალიან, თუ ისინი არ არიან ხილებულნი ამ დანაშაულებში და შემდგომ არ ეშინიათ რომ ეს ყველაფერი დღისინათლე მიხილოს. Გაურკვეველია ჩემთვის ფაქტი ერთია, მათ მოუწევთ ხელისუფლებიდან გადასვლა ოპოზიციაში და თუ მათ არ აქვს მსგავსი ტიპის დანაშაულები ჩადენილი, როგორც არის ქვეყნის ღალატი, ძარცვა ჩვენი მოქალაქეების, ისინი იქნებიან ოპოზიციაში, რატომ ეშინიათ. მაგრამ მე ფიქრობ, ძალიან ბევრი რამ გახდება ცნობილი 26 ოქტომბრის შემდეგ, რას ჩადიოდნენ ეს ადამიანები, თუ როგორ ღალატობდნენ ჩვენს ქვეყანას, ჩვენი ქვეყნის ინტერესებს, თუ როგორ ძარცვავდნენ ჩვენს მოქალაქეებს, როგორ გააღარიბეს ჩვენი ქვეყანა და როგორ გააქციეს 100,000-ობით ჩვენი ქვეყნის მოქალაქე ქვეყნიდან, იმის გამო რომ მხოლოდ მათ და მათ მიმართ ლოიალურ დამოკიდებულების ფაში ყოფ ადამიანებს დარჩენოდათ მთელი ეს ქვეყანა, მთელი ამ ქვეყნის სიმდიდრე. ხო, მიუხედავად იმისა, ბატონ დავით, რომ ჩვენ კრიტიკული მედია განსაკუთრებით სისტემატურად ვაშუქებთ და ინფორმაცია მუდმივად გვაქვს და მაყურებელსაც ვაცნობთ იმის შესახებ, თუ როგორ ძარცვავენ მართლა ქართული ოცნების მაღალჩინოსნები, მათთან დაახლოებული ადამიანები მთელ ქვეყანას, ჩვენი ქვეყნის ბიუჯეტს და ჩვენი თითოეული მოქალაქის ჯიბიდან ამოღებულ ფულს, როგორ ახმარენ საკუთარ ოჯახებს, იქნება ეს თუ პარტიის შავ ყულაბას, მაინც ნამდვილად რაც თქვენ ბრძანეთ, გეთანხმებით, რომ 26 ოქტომბრის შემდეგ, როდესაც ისინი გადავლენ ოპოზიციაში, წარმომიდგენია რამხელა ზღვა მასალა იქნება აი ამ კორუფციასთან თუ სხვა დანაშაულებებთან დაკავშირებით. მაგრამ აი ზუსტად იმიტომ, რომ მივიდეთ 26 ოქტომბრამდე და 26 ოქტომბრის შედეგებში აისახოს ჩვენი მოქალაქეების ის განწყობა, რასაც ალბათ თქვენც გრძნობთ ყველა, როდესაც დადიხართ რეგიონებში თუ სხვადასხვა ადგილებში. პირადობის მოწმობების ჩამორთმევა, ასევე დაშინება იმით, რომ ახალი ტექნოლოგიები ელექტრონული ხმის მიცემის ფორმით იძლევა იმის საშუალებას, რომ თითქოს გაარკვიონ ვისმის სახმა. ეს არის ორი მთავარი ფაქტორი, რასაც ახლა იყენებს ხელისუფლება ჩვენი მოქალაქეების დასაშინებლად. მინდა, რომ აი ამაზე ხაზგასმით თქვენ სამომრჩევლოს, ჩვენს მოქალაქეებს, მაყურებელს უთხრათ, რომ კიდევ ერთი ტყუილი, კიდევ ერთი ტრიუკია ეს ივანიშვილისგან. Პირველი, საქართველოს მოქალაქეს კარგადაა გაცნობიერებული, რა ტიპის არჩევანის გაკეთება გვიწევს 26-ში. მართლა საქმე გვაქვს იმასთან, რომ ჩვენი ქვეყანა, ჩვენი სახელმწიფო გააგრძელებს ცხოვრებას ცივილიზებულ, დემოკრატიულ, სოციალურად დაცულ კეთილდღეობაში და ევროპულ საზოგადოებაში, თუ იქნებით ამ ხელისუფლების, მოქმედი ხელისუფლების ქვეშ, ჰამასის, ირანის, რუსეთის, ჰეზბოლას გვერდზე. ესენი არიან. ეს არის ჯგუფი, რომელიც ჯგუფშიც ხედავთ, რომ ჩვენი ქვეყნის პრემიერ-მინისტრი დადის და კომფორტულად გრძნობს თავს. ჩვენი ქვეყნის სამწუხაროდ, ჩვენი ქვეყნის მთავრობის, ქართული ოცნების წარმომადგენლებს უარს ეუბნებიან ამერიკაში ოფიციალურ მიღებაზე, უარს ეუბნებიან შეხვედრებზე და გუშინ ბრიტანეთის საელჩოს ტონლა თვითონ და ესენი მიგვაქანებენ იქეთ, სადაც ყოფნა არავის არსურს, თვითონ იმ ქვეყნების მოსახლეობასაც კი არსურს და გამორბიან. თქვენ ნახეთ 100,000-ობით გამოქცეული რუსი, მათ შორის ჩვენს ქვეყანაში, რომელიც გამოექცა იქ იმ ყოფას, რა ყოფაში ძარიან. თქვენ ყოველდღიურად ხედავთ, რა ხდება იმ ქვეყნებში, რომელი ქვეყნებისკენაც უნდა წაგვიყვანონ ამ ხელისუფლებამ. და ერთი პარადოქსია, ნახეთ, თვითონ მათ, როდესაც სურთ თავის შვილებს მისცენ განათლება, სად მიყავთ დასავლეთის ქვეყნებში, როდესაც სურთ ჯანმრთელობის მდგომარეობის შემოწმება ან გაუმჯობესება, სად დადიან? თმის შესაგრეჭადაც კი ევროპაში დადიან და ჩვენთვის, ქართული ხალხისთვის, ისე ამბოლოდროს ვეღარ დადის. ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებისთვის კი სურთ, რომ იქ ირანისკენ, სადღაც რუსეთისკენ წაგვიყვანონ და თვითონ ქონდეთ ეს სიკეთები, რა სიკეთებიც ეკუთვნის საქართველოს მოქალაქეს და იმსახურებს. აი ამ ვითარებაში ვარ ჩვენ. ეხლა რა შეიძლება манипуляციებს, მცდელობებს იმისამ, რომ საქართველოს მოქალაქეები დააშინონ, ცუდად იცნობენ ქართულ ხალხს. ძალიან ცუდად იცნობენ ქართულ ხალხს.
საქართველოს მოქალაქეს გადაწყვეტილი აქვს და ყველა ინდიკაცია არსებობს ამის, რომ ერთხელ და სამუდამოდ ქვეყანა გაიყვანოს სამშვიდობოს. Ერთხელ და სამუდამოდ ჩვენმა ქვეყანამ დაიბრუნოს ადგილი იმ უსაფრთხო, იმ კეთილდღეობით მოცულ ქვეყნებში, რომელსაც ჰქვია ევროპის კავშირი. ევროკავშირი ამისთვის არის მზად, ერთადერთი წინაღობა, რომელიც გვაქვს ჩვენ ყველას გადასალახი და ეს ძალიან მშვიდად უნდა გადავლახოთ 26 ოქტომბერს, არის რომ მოვიცილოთ ქართული ოცნება. ქართულ ოცნებას არ სურს ეს. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მიუხედავად იმისა, ბატონ დავით, რომ აი ბოლო დღეების განმავლობაში ევროპარლამენტის რეზოლუცია, ბუნდესტაგი, ახლა უკვე ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრა, ხედავთ ჩვენ, რომ პრაქტიკულად ერთსულოვნად ყველა ამბობს, რომ საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაცია გამორიცხულია ქართული ოცნების პირობებში და რომ ეს ხელისუფლება უკვე მოქცეულია საერთაშორისო იზოლაციის პირობებში და ქართული ოცნების ლიდერები, მათ შორის კობახიძე, ამბობენ, რომ ეს არის ყველაფერი დროებითი და ძალიან მალე შეიცვლება, ამიტომ ჩალისფასი აქვს ამ რეზოლუციებს და განცხადებებს. Რის საფუძველზე ამბობთ? მე მინდა იცოდნენ ჩვენ ქვეყნის მოქალაქეებმა, რომ რამხელა სიკეთეს გვაკარგვინებს ქართული ოცნება. აი დღეს, ამ დღეებში, გასული ორი კვირის განმავლობაში, მოლდავეთმა, ქვეყანამ, რომელიც ასევე ჩვენზე უკან იყო რამოდენიმე წლის წინ ევროპასთან ინტეგრაციის ციასთან მიმართებაში, უკვე მიიღო 2 მილიარდი დოლარი იმისათვის, რომ საკუთარი ქვეყანა ინფრასტრუქტურა ექნება ეს თუ სხვა სასაცილო მნიშვნელოვანი ობიექტები მოიყვანოს იმ მდგომარეობამდე, რა მდგომარეობაშიც უნდა იყოს და არის დღეს ევროკავშირის ქვეყნებში. ჩვენ საქართველოს 14 მილიარდიან ფონს გვაკარგინებს ქართული ოცნება და წარმოიდგინეთ ჩვენი ქვეყნისთვის რა სასაცილო მნიშვნელოვანია 14 მილიარდი, რომელიც პრაქტიკულად აბსოლუტურად მოაგვარებდა ყველა იმ პრობლემას, რომელი პრობლემაც აქვს საქართველოს ქალაქებსა თუ სოფლებს. Amas გარდა იმ ბევრი სიკეთისა, რომელიც სიკეთეც ელის საქართველოს, როდესაც ის გახდება ევროპის სრულუფლებიანი წევრი. Amas გვაკარგინებენ. Წინ ეღობებიან იმ სიკეთებს, რომელიც სიკეთესაც საქართველოს მოქალაქე ყოველდღურად უნდა ეღობებოდეს. Ნახეთ, როდესაც ჩვენ ვესაუბრებით მათ, რომ სკოლებში უნდა იყოს ბავშვებისთვის უფასო კვება. Თუ ეს მოსახერხებელია წალენჯიხაში, იქ სადაც ოპოზიცია მოვიდა ადგილობრივ ხელისუფლებაში, რატო არ არის შესაძლებელი ეს დანარჩი მთელ საქართველოში? Როდესაც ჩვენ ვეუბნებით, რომ პენსია უნდა იყოს 1000 ლარი, თუ ეს შესაძლებელია იმ ქვეყნებში, რომელი ქვეყნების ეკონომიკურ მდგომარეობა და საქართველოს ეკონომიკურ მდგომარეობა 88-90 წელს ერთთან ერთი იყო და დღეს ის ქვეყნები არიან ევროკავშირის წევრები და მათთან პენსია 1500 ევრო და მეტია. რატომ არ შეიძლება, რომ ჩვენ ქვეყანას კონდეს? Ამას ყველაფერს წინ ეღობება ქართული ოცნება. მათ არ უყვართ ბავშვები, მათ არ უყვართ ახალგაზრდები, მათ არ უყვართ მოხუცები, რომლებსაც ჯიბეში ხელს უწყობენ და ლიბერტი ბანკის მეშვეობით აცლიან ბოლო თეთრებს. იმ მცირე პენსიიდანაც კი ბოლო თეთრებსაც ლიბერტი ბანკში ატოვებენ და პენსიონერებს აღარ ექნებათ საპენსიო სესხი, ეს დამთავრდება ქართულ ოცნებასთან ერთად. ეს ესმით კარგად მოქალაქეებს, ბატონ დავით. ეს ძალიან კარგად ესმით. Რამდენად მჭიდრო კავშირშია ჩვენი მომავლისთვის, თუნდაც ნებისმიერი ასაკის თუ სოციალური ჯგუფის ადამიანისთვის ევროკავშირი და კეთილდღეობა, რამდენად მჭიდროდ არის ერთმანეთთან? ძალიან ბევრმა ჩვენი ქვეყნის მოქალაქემ კარგად იცის, მოუწია თვითონ ნახა, საკუთარი ოჯახის წევრები არიან ევროპაში, თვითონ ნახა რაზე რამხელა კეთილდღეობა, რამხელა სოციალური თანასწორობა, როგორი შესაძლებლობებია ევროპაში. ეს ძალიან კარგად იცის. Აი მე ყოველდღურად დავდივარ რუსთავში და მინდა თქვენი ეთერი გამოიყენო და რუსთაველებს მინდა უთხრა ერთი რამ, რომ როგორც კი ქართული ოცნება აღარ იქნება ხელისუფლებაში და ჩვენი გამარჯვების შემდეგ რუსთაველი სტუდენტები, რომლებიც ყოველდღურად დადიან დედაქალაქში და უკან ბრუნდებიან რუსთავში სასწავლებლებში, მათ ექნებათ უფასო მგზავრობა, იმიტომ რომ რუსთავი არის უნიკალური იმ თვალსაზრისით, რომ ყოველ დღე სტუდენტი ერთი ქალაქიდან მეორე ქალაქში დადის უმაღლეს სასწავლებლებში და მათ ჭირდებათ მხარდაჭერა და ეს იქნება უფასო. მეორე და ძალიან მნიშვნელოვანი, ყველა რუსთაველს, რომელიც სარგებლობაში ფლობს გარკვეულ ქონებას, იქნება ეს ავტოფარეხი, ეზოში ბაღი, თუ ასევე რუსთავის შემოგარენში მათთვის დარეგებული თავის დროზე გადაცემული მიწისნაკვეთები, მათ დაუმტკიცდებათ და მათ არ ექნებათ პრობლემა, რომ ამით ისარგებლონ, კანონიერად დოკუმენტები ქონდეთ და ამ გადაწყვეტილებით, ამ ერთ გადაწყვეტილებით თითოეული რუსთაველი მინიმუმ 10-15000 დოლარით მდიდარი გახდება. და მესამე და ძალიან მნიშვნელოვანი, რუსთავის კორპუსების ამხანაგობის ხელმძღვანელებს მინდა უთხრა, რომ დღეს ისინი სამწუხარო ვითარებაში შეაყენა ქართულმა ოცნებამ, როდესაც მათ პოლიტიკურ დავალებებს აძლევს. მე მინდა ამ ზვირფას ხალხს უთხრა აქედან, რომ მათი ხელფასი ანაზღაურება, წახალისება, ეგრეთ წოდებული, იქნება თვეში 1000 ლარი. ისინი განთავისუფლდებიან ყოველგვარი პოლიტიკური წნეხისაგან და ისინი მათი მთავარი მოტივაცია და ფუნქცია იქნება, რომ დაეხმარონ მეზობლებს საკუთარ საცხოვრებელ კორპუსში ინფრასტრუქტურის მოწესრიგებასთან ერთად, ასევე ხელისუფლებასთან მიიტანონ ის პრობლემები, რაც აქვს თითეულ ოჯახს, რათა ხელისუფლებამ უფრო ეფექტურად და დროულად იზრუნოს ამის მოგვარებას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ გვაქვს რეფერენდუმი. მე ვარ დარწმუნებული, რომ საქართველოს ხელისუფლება
წააგებს, ქართული ოსნება წააგებს ყველა დიდ ქალაქს, მათ შორის რუსთავს, ის მცდელობები, რაც მათ აქვთ. Თითქოს რაღაც მობილიზების მოხდენა ქუჩაში და იმ ადამიანების გამოყენება, რომელი ადამიანებიც არიან ხშირ შემთხვევაში ამ ხელისუფლებისავე გამო. Იმ ნარკოტიკურ საშუალებებს, რომლებიც შემოყარეს საარჩევნოდ, ასევე ის ცდელობები, რომ ვიღაცას დააშინონ, რომ პირადობა ჩამოართვან ან სოციალური მოუხსნან, აღარავის აღარ ემახსოვრება ძალიან მალე, იმიტომ რომ ამ ხელისუფლებას აღარ ჩერჩა არც მორალური უფლება, მართოს ეს ქვეყანა, მათ ვერ შეასრულეს ის დაპირება, რაც მისცეს ქართულ ხალხს და ყველაზე მთავარი, ეს ხელისუფლება მჭიდროდ არის დაკავშირებული და გადამული რუსეთთან, ჩვენტერთან და გვაშორებენ ევროპას. Სწორედ ეს ამის გამო ქართული ხალხი მათ განაჩენს გამოუტანს. დიდი მადლობა, ბატონ დავით, წარმატებას გისურვებთ. Მადლობა, დავით კირკიტაძე, ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი იყო ჩვენი სტუმარი.